სახელისუფლო გუნდი ხალხის ძალასთან ერთად აგვისტოს ომის გამო მაშინდელი მმართველი გუნდის გასამართლებას გეგმავს და ეს მხოლოდ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემთხვევაში იქნება შესაძლებელი. ანონსდება ისიც, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და მისი მემკვიდრე პოლიტიკური ორგანიზაციები არაკონსტიტუციურ ძალად გამოცხადდება. Სწორედ ამ მოტივით და გააზრებულად, როგორც ხალხის ძალას ესტაფონის ორგანიზაციის თავმჯდომარე ილია ფუტკარაძე სპექტრთან განმარტავს, ელექტორატმა მხარი უნდა დაუჭიროს მმართველ გუნდს ამ ამოცანის შესრულებაში. აუცილებელია, რომ მოხდეს ნაციონალური მოძრაობის გასამართლება, იმიტომ რომ ეხა ყველას კარგად მოეხსენება 2008 წლის 7 აგვისტოს ომი პროვოცირებული იყო და ძალიან უდიდესი ზიანი მიადგა ჩვენ ქვეყანას, უამრავი დევნილი, უამრავი ვაჟკაცი ადამიანების სისხლი. კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა უნდა გასამართლდეს, იმიტომ რომ არავის არ უნდა შერცეს არც ერთ დამნაშავეს და მithumetes ნაციონალური მოძრაობის ქვეყნის ღალატი. აუცილებლად უნდა მოხდეს მათი გასამართლება. ამიტომ აუცილებელია საკონსტიტუციო უმრავლესობით შევიდეს მოქმედი ხელისუფლება საკანონმდებლო ორგანოში, რათა არ მოხდეს შემდგომში ქვეყნის ღალატი, ქვეყნის დანაწევრება და ესე შემდეგ. ამიტომ მოსახლეობას მოუწოდებ მიიღონ სწორი გადაწყვეტილება, დაუჭირონ მშვიდობას, ერთიანობას, ქვეყნის კეთილდღეობას, მხარი